Smirnovebis muzeumi gaixsna muzeumshi evropuli da kartuli kulturis nimushebi aris gantavsebuli. Damtvaliarebeli sagvareolo kolektsiis nakhvas erti tvis ganmalobashi qovelgvari saphasuris gadaxtis gareshe shetsleps. Ghonisieba kulturisa da tsekhta datsvis ministrma Mikhail Georgadzem gaxsna. საცხარულოა რომ თბილისი კიდევ ერთი სამუზეუმო სივრცე შეემატა სმირნოვების მუზეუმი, რომელიც ბევრი წლის განმავლობაში იყო დაკეტილი, დღეს გაიხსნა, ძალიან ბევრი ექსპონატი შესაბამისად დღეს პირველად ნახავს დღის შუქს. მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ დაცული უნიკალური ნამდვილად ექსპონატები ძალიან დიდ ინტერესს გამოიწვევს და მთვალიერებელში. წინანდლის და დადიანების მუზეუმების შემდგომ თბილისშიც არ არის მუზეუმი, სადაც ესე ერთად იყოს თავმოყრილი გერმანული, ფრანგული, იტალიური, რუსული, ქართული კულტურის, ქსნის ერისთავების საბეჭდურები და ილიას ხელნაწერები გვაქვს უნიკალური, ისეთი რომ მუზეუმში არ არის ილიას მუზეუმში ესეთი. ვარათაშვილის უნიკალური კრებული გამოცემული და ამ თვალსაზრისით არის საინტერესო.